ღირებულებათა დაცვის კანონთან დაკავშირებით, რაზეც საუბრობთ, კონკრეტული გარკვეული სპეკულაციები გაჩნდა მუხლებთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ გამოვიმარტოთ მუხლებთან დაკავშირებით და რამდენად მნიშვნელოვანი არის კანონის მიღება. უბრალოდ სკოლისა დღეს გასაჯარო და მთლიანად პაკეტი, ასე რომ შეუძლია ყველას გაეცნოს თავად ამ პაკეტს, მანამ სანამ ის ბიუროზე გამოვა, საპარლამენტო უმრავლესობის ან ინიციატორების მხრიდან გასაჯაროებული არის და გუშინდელი რეაქციებიდან ვნახეთ ორი რამ. ერთი, ოპოზიცია, როგორც ნახეთ, დაბნეული არის და მათგან რეაქცია არ გვაქვს, როგორც ჩანს ელოდებიან მითითებას გარედან, ისევე როგორც ეს გამჭვირვალობის კანონის პროექტის დროს იყო, როდესაც თავდაპირველად ჩუმად იყვნენ და როგორც კი გარედან მიიღეს მითითება, იმ მომენტში დაიწყეს ხმაური, ახლაც როგორც ჩანს ელოდებიან გარედან რა მითითება ექნებათ. რაც შეეხება თავად პაკეტს, პირველი რომ ამ პაკეტთან დაკავშირებით 17 მაისს უკვე შედგა სახალხო რეფერენდუმი და მას აქვს სახალხო მხარდაჭერა. თუ კი გამჭვირვალობის კანონი არის ყველაზე ქართული კანონი, ეს კანონი იქნება ყველაზე სახალხო კანონი. ეს მხარდაჭერა ჩვენ გუშინაც ვნახეთ ხალხის მხრიდან და რა თქმა უნდა პარლამენტი ამ მხარდაჭერით და ლეგიტიმაციით დაიწყებს კანონპროექტის განხილვას. რაც შეეხება სპეკულაციებს, მე ბევრი პრინციპში ვერც ვერაფერი ვნახე, იმიტომ რომ ჩანს რომ არ აქვს უჭერთ რაიმე არგუმენტის წარმოდგენა ამ პაკეტთან დაკავშირებით, ვინაიდან ყველამ კარგად იცის, რომ ეს არის კიდევ ერთხელ ყველაზე სახალხო კანონი, რომელსაც აქვს აბსოლუტური მხარდაჭერა ქვეყნის მოსახლეობის მხრიდან. რაც შეეხება ჰელსინკის კომისიაში გამართულ ხდომას და კონგრესმენების გზავნილებზე, პრაქტიკულად პირდაპირ განაცხადეს, რომ პრორუსული მთავრობა უკაცრავად პრორუსული მთავრობა მართავს ქვეყანასო და რეაგირება ამ ყველაფერს მოხდებაო. თქვენ გასაგებდებით და რას უპასუხებთ კონგრესმენებს უშუალოდ? იქ საბანაძეც რომ იყო ხომ რა თქმა უნდა ძალიან მძიმე სანახაობა იყო. ჩვენ ვნახეთ ორი მოღალატე და არც ერთი მეგობარი. აი ეს არის საბოლოო დასკვნა, რაც შეგვიძლია გამოვიტანოთ ჩვენ გუშინდელი განხილვისგან. ჩვენ ვნახეთ 21 საუკუნეს ორჯონიკიძეები, რომელიც საკუთარ სამშობლოს ასმენენ სხვა ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოში და რომლებმაც საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ ჩვენება მისცეს დაკითხვის დროს სხვა ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებს. ამაზე დიდი სირცხვილი რა შეიძლება ადამიანს შეეყაროს, არ ვიცი. ჩვენ ესეთი ისტორიები ვიცით, ესეთი შემთხვევები ვიცით ისტორიიდან და მაშინ ჩუმად ჩადიოდნენ სხვა გავლენიანი ქვეყნების დედაქალაქებში, სახეს იმალავდნენ, ღამით გადაადგილდებოდნენ, ჩუმად ჩაიპარებოდნენ, რომ რაიმენაირად საკუთარი ქვეყანა დაებეზღებინათ სხვა ქვეყნის მმართველებთან და მიიღოთ მხარდაჭერა იმისთვის, რომ საკუთარი ქვეყნის წინაშე გაელაშქრათ. დღეს 21 საუკუნეში ეს ყველაფერი ხედავთ უკვე ღია ეთერში ხდება და ეს რა თქმა უნდა დარჩება ისტორიაში როგორც უდიდესი ღალატის შემთხვევა. სერგო ორჯონიკიძე სამ ხალხს ჩვენ ადრეც ვეძახდით, მაგრამ დღეს პირდაპირ დაგვანახეს ამით, რომ მათი სრული ბუნება არის სერგო ორჯონიკიძესი, როგორც ის შემოუძღვა მე-11 არმია საქართველოში, ასე უნდა შემოუძღნენ საქართველოში სანქციებს თუ რაღაც დასჯებს და ამისთვის ჩადიან სხვა ქვეყნის დედაქალაქში, რომ საკუთარი ქვეყანა დააბეზღონ, მოითხოვონ საკუთარი ოპონენტების შვილების დასჯა. აი არ ვიცი, ეს ალბათ ისტორიაში რომ ვკითხულობდით, მაშინ გვახსოვს რა ემოციები გქონდა იმ შემთხვევებთან, რომელიც საუკუნეების უკან იყო და ეს ხდება დღეს ჩვენ თვალწინ პირდაპირ ეთერში ორი ადამიანი, რომელიც პირდაპირ ღალატობს საკუთარ ქვეყანას. და ეს რა თქმა უნდა არის რუსეთისკენ მიიღავს ქვეყანა მიწმეიშვილის გუშინ ასეთი გზავნილები ხომ გქონდათ კონგრესმენებს. სალომე ხოდამოწმენებს კითხვის დასმა კონგრესმენებზე რა სიტყვით? კონგრესმენების გზავნილებზე რა სიტყვით? რა უნდა ვთქვათ ახლა ჩვენ ხო უყურეთ ერთი რომ წარმოგიდგენიათ თქვენ რომ საქართველოს პარლამენტში ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ჩამოვიდეს და ჩვენებას აძლევდეს საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ. წარმოგიდგენიათ ამერიკის შეერთებულ შტატებში რა რეაქცია ექნებოდა თამაზე? და ძალიან სამწუხაროა, რომ ის რასაც თვითონ ამერიკელი კონგრესმენები თუ ზოგადად ამერიკელი ჩათვლიდნენ საკუთარი ქვეყნის ღალატად, ამას აკეთებინებენ სხვა ქვეყნის
მოქალაქეებს საკუთარ ქვეყანაში და დედაქალაქში. და ამაზეც უნდა დავფიქრდეთ. რაც შეეხება იქ გამოთქმულ მოსაზრებებს თვითონ კონგრესში, უბრალოდ ყოვლისა ჩვენ ვნახეთ კიდევ ერთი დეზინფორმაცია საქართველოს წინააღმდეგ, რომ თითქოს მიხეილ სააკაშვილის მიმართ მოპყრობა არის ცუდი, თითქოს ის პოლიტპატიმარია. არ ვიცი ხა რაღა უნდა მოხდეს ამ პლანეტაზე მე აღარ ვიცი უკვე რა შეიძლება კიდე იყოს არგუმენტი იმის თუ რამხელა დეზინფორმაციის წინააღმდეგ გვიწევდა ბრძოლა საქართველოს ხელისუფლებას 2 წლის განმავლობაში სტრასბურგად თქვა მიხეილ სააკაშვილიც ხედავთ რომ ჯანსაღად არის და ენერგიულად არის ხო და გარდა ამისა ყველამ ხო ვიცით რა სიმულაციასთან манипуляციასთან ტყუილთან საქართველოს ანტიქართულ ტალღასთან ქონდა საქმე და ყველაფერი ამის შემდეგ კვლავ რო ხედავთ კონგრესში ადამიანებს რომლებიც იმეორებენ ანტიქართულ დეზინფორმაციას ეს რა თქმა უნდა არის ძალიან ძიმე მოსასმენი სტრატეგიული პარტნიორის პოზიცია ხომ ეს არის რომ რუსეთისკენ მიდის და მიაქანებს ქვეყანას ქართულს რა შეეხება ქვეყნის პოლიტიკას თუ საგარეო კურსს ამას განსაზღვრავს და აფასებს ქართველი ხალხი არც ერთი უცხო ხალხი ამას არ აფასებს ეს გონიათ აი ჩხიკვაძეებს და საბანაძეებს ასეთ ორჯონიკიძეებს გონიათ რომ სხვა ქვეყანამ უნდა შეგვიფასოს ჩვენ მოსაწონი კურსი გვაქვს თუ არა მოსაწონი კურსი გვაქვს ასეთი კურსი გვაქვს თუ ისეთი კურსი გვაქვს ეს ორჯონიკიძეები არიან ასეთები ასეთ ადამიანები არიან რომელიც ფიქრობენ რომ სხვებმა უნდა შეგვაფასონ ჩვენ საქართველოს კურსს ადგენს და აფასებს ქართველი ხალხი და არა რომელიმე უცხო ქვეყნის მოქალაქე თუ ხელისუფლების წარმომადგენელი. მაგრამ ჩვენი პარტნიორი ხომ არის რომ დემოკრატიზაციის გზას არ გადავუხვიოთ და პროევროპული ღირებულებები გქონდეს და ხელისუფლება იყოს ჩვენ მოქმედეთ რომელიც პროევროპულ ნაბიჯებს დგამს და ისინი საუბრობენ რომ პირიქით ანტიდასავლური ნაბიჯები იდგმება ქართული ოცნების მხრიდან და რეაგირებას რა თქმა უნდა შესაბამის ნაბიჯები მესმისო თქვენთვის განსაზღვრელი არის ხვისი სურვილები და მაგრამ ჩვენთვის განსაზღვრელია ქართველი ხალხის სურვილები და ქართველი ხალხის სურვილი არის ქვეყნის ინსტიტუციური განვითარება ქართველი ხალხის სურვილი არის დემოკრატია ქართველი ხალხის სურვილი არის ამ ქვეყნის განვითარება მოკლედ კიდე ერთხელ ჩვენ ნახეთ რომ ფაქტობრივად ჩვენს ქვეყანაში ყავს კასტა ოპოზიციის და NGO-ების სიმბიოზი რომელიც ჩვეულებრივი ორჯონიკიძეები რომლებსაც არაფერი კავშირი აღარ აქვს ქართულ ხალხთან ისინი და ეს როგორ იწყებოდა ამას ვსაუბრობდი მე თავიდან უცხო დროშაზე ადგენენ ფეხზე შემდეგ უცხო ქვეყნის ჰიმნი იმღერეს შემდეგ უცხო ქვეყნის პოლიტიკოსზე ააწყვეს თავისი დღის წესრიგი და ბოლოს უცხო ქვეყნის დედაქალაქში ჩავიდნენ და საკუთარი სამშობლო დაასმინეს აი ეს არის ის ღალატის ისტორია რომელიც სწორად ჩვენ პირდაპირ ეთერში გვაჩვენებს ოპოზიციის და NGO-ების სიმბიოზი რომელსაც აღარანაირი კავშირი აღარ აქვს ქართულ ხალხთან და სწორედ ამიტომ 26 ოქტომბერს არჩევანი ქართულ ხალხს აქვს ძალიან ცხადი და სალომე ზურაბიშვილმა ეს კიდევ უფრო ცხადი გახადა როდესაც ამ ორჯონიკიძეების სია შეადგინა ომის ქარტიის სახით როდესაც ქართულ ხალხს კიდევ ერთხელ ცხადად აჩვენა რომ არჩევანი სინამდვილეში არის ან ქართული ინტერესი ან უცხო ქვეყნის ინტერესი სხვა არჩევანი 26 ოქტომბერს არ იქნება ამიტომ ქართულმა ხალხმა უნდა აერჩიოს ჩვენ გვინდა ვიყოთ დამოუკიდებელი ქვეყანა თუ ჩვენ გვინდა ყავდეს მარიონეტული რეჟიმი საერთაშორისო იზოლაციაში აქცენტ იზოლაციონიზმის გზას დაადგა თუ არა ხელისუფლება აი ამდენ კითხვას უპასუხებ არა თქვენ ამბობთ შიდა საქმეებში ნუელებია ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებიო და იზოლაციონიზმის გზას და ასევე მოხდება რევოლუცია ეს რა გზავნილი იყო ხელისუფლებისთვის ნუ არ მე სამწუხაროდ ნახეთ ასე ვთქვათ ნახეთ ნიაღვარი ანტიქართული განცხადებებისა კონგრესში და ძალიან სამწუხაროა ჩვენ ამერიკელ ხალხს 30 წელია ვაჩვენებთ მეგობრობას და გვერდში დგომას ჩვენ ამერიკელი ხალხისთვის ბევრი გვაქვს გაკეთებული და ქართველი ხალხი
ქართველი ხალხი გვერდში დაუდგა ამერიკელ ხალხს მათ შორის საერთაშორისო მისიებში და კიდევ ერთხელ გავიმეორე მათ შორის მაშინ როდესაც ნატოს ბევრი წევრი ქვეყნის წარმომადგენლები ავღანეთში შტაბიდან ცხვირს არ ყოფდნენ გარეთ ქართველი ჯარისკაცები ამერიკელ ჯარისკაცებთან ერთად წინა ხაზზე იბრძოდნენ ამის საპასუხოდ რო ხედავთ ჩვენ ასეთ დამცირების მცდელობას საქართველოსი ეს რა თქმა უნდა არის სამწუხარო როცა ხედავთ ჩვენ დეზინფორმაციას მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით არჩევნებთან დაკავშირებით ეს არის სამწუხარო და როდესაც ჩვენ ხედავთ საქართველოს მოქალაქეებს რომლებიც ცდილობენ რომ დაამცირონ საკუთარი სამშობლო უცხო ქვეყანაში მისი დასმენით და მისი გასამართლების პროცესის მოწყობით ეს რა თქმა უნდა არის ძალიან სამწუხარო. რაც შეეხება არჩევნებსაც შეეხება არჩევნებში ერთადერთი დასაცავი იქნება ზუსტად ოპოზიციის და ზოგიერთი NGO-s მხრიდან რომელმაც 2020 წელს სცადა არჩევნების შედეგების გაყალბება. ზუსტად ეს ხალხი NGO-ები და ოპოზიცია იყვნენ შეკრული მაშინ საქართველოს წინააღმდეგ, როდესაც გააყალბეს პარალელური დათვლის შედეგები და შეგახსენებთ რომ ამის შესახებ იცოდა დონორმა და უმალავდა ქართველ ხალხს და ხელისუფლებას რომ შედეგები პარალელური დათვლის შედეგები იყო მცდარი და ამას გვიმალავდნენ როგორც NGO ისე მისი დონორი გვიმალავდა ამ ყველაფერს ასევე შეგახსენებთ რომ ბიულეტენებზე და ასე შემდეგ ყველა ეს ყალბი ინფორმაცია რომელიც მაშინ გავრცელდა შეგახსენებთ 4 ნოემბერს არჩევნებიდან პირველ დასკვნას არასამთავრობო ორგანიზაციების ჯგუფისა რომელმაც შეაფასა ეს ყველაზე 2020 წლის არჩევნები ყველაზე არადემოკრატიულ არჩევნებად და მათი განცხადება სადაც თვალსაჩინო 3 თუ 4 პუნქტი იყო და ყველა იყო ტყუილი პივიტი იყო ტყუილი თითქოს გვიან გამოქვეყნდა შედეგები იყო ტყუილი თითქოს 8%-ზე იყო მეტობა იყო ტყუილი და ამ ყველაფერს აკეთებდნენ NGO-ები და ამ ყველაფერზე დუმდნენ მათი დამფინანსებლები რომელმაც მაშინ წაახალისეს არჩევნების შედეგებზე ყალბი დასკვნების დადება კიდევ ერთხელ შევახსენებ ყველას რომ პივიტის ის რომ პარალელური დათვლის შედეგები იყო მცდარი ამის შესახებ იცოდა მათ შორის USAID-ი და გვიმალავდა როგორც ხელისუფლებას ისე ქართულ ხალხს მათ შორის მეც პირადად მაშინ მქონდა შეხვედრა USAID-ის წარმომადგენელთან და მან პირდაპირ მოგვატყუა ჩვენ რომ ყველაფერი იყო სწორი და არაფერი შეცდომა არ იყო და შემდეგ 3 დღეში აღიარა ისრედმა რომ იყო ავრცელებდა ყალბ ინფორმაციას პივიტისთან დაკავშირებით ამიტომ რაც შეეხება არჩევნებს ქართველი ხალხი ამ არჩევნებზე მიდის ძალიან მტკიცედ და ცხადი წარმოდგენით თუ რასთან გვაქვს საქმე ეს არჩევანი იქნება არჩევანი იმ ორ საკითხს შორის ჩვენ გვინდა კონდეს ჩვენი დამოუკიდებელი სახელმწიფო თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ ვასალური სახელმწიფო და მოემატა ასევე მხარდამჭერთა რაოდენობაც და რომ ვიქოთ ჩინეთმა არ დაუჭირა მხარი ამ რეზოლუციას ქართული ოცნების სტრატეგიულმა პარტნიორმა და უბრალოდ ყოვლისა რაც შეეხება გაეროს რეზოლუციას ჩვენ ეს აჩვენებს კიდევ ერთხელ ჩვენი დიპლომატიის წარმატებას როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს ხაზით ისე მათ შორის საპარლამენტო დიპლომატიის ხაზით რომელიც ძალიან აქტიური არის იყო ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ამ ჯერზე 103 მხარდაჭერი ყავს ამ რეზოლუციას შარშან 100 ქვეყანამ დაუჭირა მხარი და კვლავ რეკორდული რაოდენობა ახალი რეკორდი არის მხარდაჭერებისა რაც კიდევ ერთხელ აჩვენებს ჩვენი დიპლომატიური სამსახურის წარმატებულ საქმიანობას და ზოგადად ჩვენი სახელმწიფოს სწორ პოლიტიკას ამ მიმართებით ჩინეთმა რატომ ჩინეთები რაც შეეხება რაც შეეხება დაუჭირა ასეთ მართლმსაჯულოვან რეზოლუციას საქართველოს შესახებ რაც შეეხება სტრატეგიულობაზია საუბარი როცა ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებთან დაკავშირებით ასეთი პოზიცია აქვს და მხარს არ უჭერს როგორ შეიძლება ასეთი ქვეყანა რაც შეეხება ჩინეთის მიერ ჩინეთის პოზიციას როდესაც მათ თავი შეიკავა ჩინეთთან ჩვენ გვაქვს სტრატეგიული პარტნიორობა და როგორც ომხრივ ისე მრავალ ფორმატებში არაერთხელ უფიქსირებთ ერთმანეთს ტერიტორიული მთლიანობის ურღვევობას და ამის მნიშვნელობას და ამ ხრივ გვაქვს ძალიან მჭიდრო შეთანხმებული პოზიციები რაც შეეხება
საერთაშორისო ორგანიზაციებში პოზიციებს ორივე ქვეყანას საკუთარი დღის წესრიგიდან გამომდინარე აყალიბებს თავის პოზიციებს, როგორც ჩინეთი, ისე საქართველოც საალკოჰოლო გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ჩინეთი ინარჩუნებს იმ პოზიციას, რომელიც მას წლების განმავლობაში ჰქონდა, რომ ის თავს იკავებს ამ რეზოლუციასთან დაკავშირებით, რაც ისევე როგორც რამდენიმე სხვა ჩვენი მრავალწლიანი მეგობარი და პარტნიორი ქვეყანა, რომელიც თავს იკავებს, ეს ამ ვითარებაში ჩვენთვის მხარდაჭერის სტოლფასია. ანუ პრობლემას აწარმოადგენს თქვენთვის, რომ არ ამიერებს ჩინეთი ოკუპირებულ ტერიტორიებს. ნაყოფილი ხართ, რომ წინააღმდეგ გადაძლევს ხმას? ანუ ჩვენ ნაყოფილი ვართ, რომ წლების განმავლობაში რა პოზიციას აქვს, ამას არ ცვლის და შეკავებას გავხადოთ. მისაღები არის. თავისთავად ჩვენ რაც შეეხება ამ რეზოლუციას და ზოგადად საერთაშორისო ორგანიზაციებში საქართველოს მხარდაჭერა რეზოლუციებს, აქ რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენი სტრატეგია და ტაქტიკა, რომელსაც მივყვებით ხოლმე მხარდაჭერის გაზრდასთან დაკავშირებით და ესაჩვენებს სწორედ წარმატებას ჩვენი დიპლომატიური კორპუსისა, რომ წიდან წლამდე იზრდება ამ რეზოლუციის მხარდაჭერა სწორედ იმ პოლიტიკის გამო, რომელსაც ჩვენ რუტინულად ვაწარმოებთ ჩვენს მეგობარ ქვეყნებთან და ამიტომაც იზრდება და ნახეთ რომ წელსაც დაემატა ქვეყნები, რომელიც მხარს უჭერენ. რაც შეეხება და კიდევ ერთხელ რამდენიმე ჩვენი მეგობარი, მრავალი წლის მეგობარი და პარტნიორი ქვეყანა აფიქსირებს თავშეკავების პოზიციას ხოლმე და ესეც განპირობებულია იმით, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში, როგორც მათ, ისევე საქართველოს აქვს ხოლმე საალკოჰოლო გადაწყვეტილებებთან ერთად საკუთარი დღის წესრიგიდან გამომდინარე სპეციფიური მიდგომები და გადაწყვეტილებები ჩვენც გვაქვს ხოლმე სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში ჩვენთვის თავის შეკავება მხარდაჭერის სტოლფასია. მაგრამ ჩვენი შეთანხმება ამას მაგრამ იმ დოკუმენტში რომელიც გავაბურეთ სტრატეგიული პარტნიორობის დოკუმენტში არ არის აღიარება ჩინეთის მხრიდან ჩვენი ტერიტორიული მათ თქვენ ფიქრობთ არ აღიარებს? არა, არ წერია ეს ბაჭი. ამის მიზეზი ის ხომ არაა, რომ პუტინის რეჟიმს ემეგობრება ჩინეთი და თანამშრომლობს რუსეთის ფედერაციასთან და ასეთ მნიშვნელოვან რეზოლუციას საქართველოს შესახებ მხარს ამიტომ არ უჭერს. ჩინეთი როგორც ორმხრივი განცხადებების ფორმატში, ისე მრავალმხრივ ფორმატებში არაერთხელ დაუფიქსირებია და აფიქსირებს ყოველ ჯერზე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ურღვევების პატივისცემას და ეს არის ამოსავალი წერტილი მათი არა მხოლოდ საქართველოს მიმართ, სხვა შორის გამომდინარე მათ შორის იქიდან თუ თავად ჩინეთი როგორ უყურებს საკუთარი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. ამიტომ აქ რომ რაც კითხვის ნიშნებს ვსვავთ, ესე იგი არ ერკვევით საერთოდ ჩინეთის საგარეო პოლიტიკა როგორი არის ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით. დავით ბერძენიშვილზე უნდა კითხოთ და ერთი წამკითხოთ ამის უკვე რამდენჯერმე. დავით ბერძენიშვილი ამბობს, რომ ოპოზიციის ორი ცენტრი შეიქმნება საბოლოოდ საარჩევნოდ მიხეილ სააკაშვილის გარშემო და საულე ზურაბიშვილის გარშემო. თქვენ როგორ ხედავთ ოპოზიციის გარდანაწილებას ამ ორ ფრანგს შორის და რა შანსი აქვს სერიოზული კონკურენცია გაუწიოს ქართულ 26 ოქტომბერს იქნება ორი ფლანგი მხოლოდ და არჩევანი იქნება ორი. ერთ მხარეს იქნება ქართული ოცნება, ქართველი ხალხი და დამოუკიდებელი სახელმწიფოს პოლიტიკა, მეორე მხარეს იქნებიან შულავერის კომიტეტის წევრები 21 საუკუნის ორჯონიკიძეების სია, რომელიც არის ის ხალხი, რომლებიც უცხო ქვეყანაში ჩადიან და ჩვენებას აძლევენ საკუთარი ქვეყნის წინაშე. ამიტომ აქ არჩევანი იქნება ძალიან მარტივი. სახელები რა ექნება, ფორმა და სახეები, ეს ამას საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ვიცით რა იქნება ბუნება მეორე ფლანგისა, ბუნება იქნება პოლიტიკური ერთობა, რომელიც საქართველოს მარიონეტულ რეჟიმის დამყარებას შეეცდება. ჩვენ ნახეთ რამდენიმე დღეს წინ ქართული ქარტია, რომელსაც ბევრმა ოპოზიციურმა ძალამ მოაწერა ხელი, უნდა გითხოთ სალომე ზურაბიშვილზე და ამ ქარტიაზე ახსოვდა რა წარმატების შანსი არის ამ პროექტზე ინიციატივას. ომის და ღალატის ქარტიას საქართველოში წარმატების შანსი არასდროს არ ჰქონია და არც არასდროს ექნება. ჩვენ კიდევ ერთხელ ამ ომის ქარტიით და ნახეთ სია ორჯონიკიძეებისა, რომლებიც საქართველოს ერთადერთი მიზანი არის საქართველოს აქციონ ვასალურ სახელმწიფოდ და ხედავთ ჩვენ რას ნიშნავს მათი გაგებით
რას ნიშნავს მათი გაგებით დამოუკიდებელი ქვეყანა ან სახელმწიფო, მათი გაგებით სახელმწიფო ნიშნავს საქართველოს ნიშნავს ისეთ სახელმწიფოს, რომელიც დამოუკიდებული იქნება უცხო ქვეყნების განცხადებებზე, გადაწყვეტილებებზე და ანგარიშს ჩააბარებს არა ქართულ ხალხს, არამედ უცხო ქვეყნის მინისტრებს და მოადგილეებს და ბიუროკრატებს და მათი წარმოდგენა ევროპული საქართველოს დაკავშირებით კიდევ ნახეთ რა არის. ეს არის ტერორი, ეს არის ზიზღი, ეს არის ევროპა, როგორც ჩვენ ვიცით 100 წლის წინანდელი, როგორც იყო 30-იან წლებში. აი ეს ამ ევროპისკენ საერთო ჯამში ამ ჯგუფმა სიმბიოზმა NGO-ების და ოპოზიციის იმდენი იარა ევროპისკენ, რომ ბოლოს ჩააღწია 30-იანი წლები 20 საუკუნის 30-იანი წლების ევროპაში და გვაჩვენებს იმ სტილს, რომელიც ჩვენ გვახსოვს ისტორიიდან, სადაც იყო ტერორი, დევნა, ოჯახებზე, ოჯახის წევრებზე ოჯახის ანუ წარმოსახვითი დანაშაულისთვის ოჯახის წევრების დასჯა, რასაც გუშინ ითხოვდა ერთ-ერთი NGO-ს წარმომადგენელი, რომ ცეცხლი გამოეწვია თავისი ოპონენტების შვილებს. აი ამ დონეზეა ჩასული. მე-20 საუკუნის 30-იანი წლების ევროპა არის მათი იდეალური ევროპა და ხედავთ, ასეთებიც იყვნენ 2012 წლამდე გვაცხოვრეს ასეთ ევროპაში, შეგახსენებთ, სადაც წამება, ტერორი, გარიყვა, აი ეს ფაშისტური მიდგომები იყო პოლიტიკა, სახელმწიფო პოლიტიკა 2012 წლამდე და შეგახსენებთ, რომ ამ რეჟიმს 2012 წლამდე გაუჩუმდა ყველა, გაუჩუმდა ევროპაც და ამერიკაც, ეძახდნენ მას დემოკრატიის და რეფორმების ერთ-ერთ რაღაც წამყვან ხელისუფლებად მოიხსენიებდნენ. კარგი ადრე ეშლებოდათ, მაგრამ როცა ყველაფერი ყველასთვის ნათელი გახდა, დღეს მათ შორის დღეს სააკაშვილს და გუშინ უბრალოდ რომ მოვისმინეთ კონგრესში გაცხადება თითქოს ის არის პოლიტიკური პატიმარი ადამიანი რომელზეც ეხლა სტრასბურგად თქვა რომ მან გირგვლიანის ყლელობის საქმეზე უკანონობა ჩაიდინა რომ მან გელაშვილის ცემის საქმეზე უკანონობა ჩაიდინა ამ ყველაფრის შემდეგ კიდე რომ ვისმენთ კონგრესში მის შეფასებას როგორც პოლიტიკურ პატიმრად ნიშნავს ეს იყო სანქცირებული მაშინ ის რეჟიმი რომელიც 2012 წლამდე მოქმედებდა. ლიბერალიზაციის საკითხი შეიძლება გადახედვა საქართველოსთან. ანუ უკვე ევროკავშირის ეს დონეზე ვისმენთ ამ განცხადებებს, მანამდეც არაერთხელ მოვისმინეთ წამყვანი პირებისგან. ეუდების პარაგრაფის მოხდება და ასეთ შემთხვევაში ქართული ესტების პასუხისმგებლობა სად? მე ვისურვებდი რომ ევროკავშირის ელჩისგან მოგვესმინა განცხადება რომ ევროკავშირი მზად არის გაასაჯაროს ყველა ფინანსები რომელიც ევროკავშირიდან შემოედინება საქართველოში მე ვისურვებდი რომ ევროკავშირის ელჩისგან მომესმინა პირობა რომ ევროპის დემოკრატიული ფონდი აღარ იმოქმედებდა ფარულად სპეცსამსახურების მეთოდებით საქართველოში მე ვისურვებდი ევროკავშირის ელჩისგან მომესმინა განცხადება სადაც ევროკავშირი პასუხისმგებლობას აიღებდა საკუთარი მოქალაქეების ფულის ხარჯვაზე საქართველოში. სამწუხაროდ დღეს ევროკავშირის ფულის ნაწილი ფარულად იხარჯება საქართველოში. სამწუხაროდ დღეს ევროკავშირის ფულის ნაწილი იხარჯება პოლიტიკური მიზნებით, რადიკალიზაციის და ტერორის დასაფინანსებლად. ჩვენ ხედავთ რომ ორგანიზაციები რომელიც ფინანსდებიან ევროკავშირის ფულით დღეს დაკავებული არიან ტერორით, პოლიტიკურ თანამდებობის პირების მიმართ მუქარით, სატელეფონო ზარებით, დახვედრებით, რაც კიდე ერთხელ არის ლიბერალური ფაშისტური სტილი, რომელიც მკვიდრდება ორგანიზაციების მიერ, რომლებიც დაფინანსებული არიან ევროკავშირის ფულით. ამიტომ ამას ვისურვებდი ევროკავშირის ელჩისგან. სხვა დანარჩენზე საერთოდ მე ჯერ მინდა მოვისმინო ის რაც ქართულ ხალხს სურს რომ მოისმინოს, იმიტომ რომ ამ ყველაფრის როდესაც წარმოადგენ ევროკავშირს, რომლის ფულიც აქ ფარულად იხარჯება, მე მგონი პირველი პასუხისმგებლობა არის, რომ უზრუნველყო ამისი გამჭვირვალობა. სხვა ყველანაირი განცხადება არის გაღმა შედავების სტილი იმისთვის რომ გამოღმა მერე ვინმეს არ შეედავონ გამჭვირვალობას. ამის
ხდება მინდა კონკრეტულად მოგეთ თუკი მიდგომა არის ასეთი რომ ქართველი ხალხი უნდა დაისაჯოს მისი სურვილის გამო რომ იცოდეს რაში იხარჯება ევროკავშირის ფული მაშინ ეს უნდა ღიად თქვან რომ ეს არის ქართველი ხალხის დასჯა იმიტომ რომ ქართველმა ხალხმა გაბედა და თავის ქვეყანაში მოითხოვა უცხო ფულის გამჭვირვალობა რაც შეეხება სიტყვარაობის და შემდეგი მიგზნები კონგრესზე ხო თქვენ როგორ არქვთ ამას კი საუბრეთ კონგრესთან დაკავშირებით მაგრამ რევოლუციის სცენებას როგორ იგებს მართლმადიდებელი პარტია ეს არის თუ არა ერთგვარად უხარა აი თქვენი მოსაზრება როგორია კიდევ ერთხელ მთლიანად ეს სურათი იმდენად სამწუხარო იყო რომ იმ 30 წლიანი მეგობრობის ფონზე რომელიც ქართველი ხალხი იჩენს ამერიკელი ხალხის მიმართ, როდესაც მათი რჩეულები აწყობენ საქართველოს სასამართლოს იმდენად შოკის მომგვრელი იყო საერთოდ ამ სურათების ხილვა, რომ რთული არის შინაარსში შესვლა გარდა ორი ასპექტისა. პირველი, ის რომ ჩვენ ვიფხილეთ ორი მოღალატე, ორჯონიკიძე, რომელიც ქვეყნის წინააღმდეგ აძლევს ჩვენებას უცხო ქვეყანაში, სხვა რამე კი არ არის ღალატი. ამაზე მეტი ვიზუალიზაცია ღალატისა რაღა შეიძლება იყოს, როდესაც უცხო ქვეყანაში ჩადიხარ და საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ, საკუთარ ქვეყანას ასმენ. ამას ისტორიაში ვინც აკეთებდა თავისი მუდმივი ადგილი მიეჩინა ისტორიაში და ასე იქნება ეს ორი ადამიანიც. და მეორე ასპექტი დეზინფორმაცია, რომელიც კიდევ ერთხელ სამწუხაროდ გავრცელდა იმ კედლებში ერთი მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, რაც უკვე რა თქმა უნდა აღმაშფოთებელია, რომ თეთრზე პირდაპირ შავს გვეუბნებიან, როდესაც ყოველგვარი საფუძვლის გარეშე საუბრობენ არა სათანადო მოპყრობაზე, პოლიტპატიმრობაზე და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ეს არის ანტიქართული განცხადებები და დეზინფორმაცია ქართული ხალხის წინააღმდეგ, რაც არის სამწუხარო მოსასმენი იმ ფონზე, როდესაც ქართულმა ხალხმა 30 წელი ამერიკელ ხალხს მეგობრობის გარდა არაფერი გვიჩენებია და კიდევ ერთხელ ამის შეხსენებას მნიშვნელოვანია ყოველთვის. ჩვენ ვიყავით ის ხალხი, ვინც ამერიკას გავყევით ავღანეთში საომრად, ჩვენ ვიყავით ის ხალხი, როდესაც ნატოს ქვეყნების უმრავლესობა შტაბიდან ცხვირს არ ყოფდა გარეთ და პირველ ხაზზე ვიბრძოდით. ჩვენ ვიყავით ის ხალხი, როდესაც ნატოს ჯარების სწრაფი ევაკუაცია დაიწყო ავღანეთიდან და მოვაწყეთ ლოჯისტიკური დერეფანი იმისთვის, რომ სწრაფად გამოსულიყო ნატოს კონტინგენტი და მათ შორის სამოქალაქო პირები ავღანეთიდან. ქართულმა ხალხმა ეს მეგობრობა ვაჩვენეთ ამერიკელ ხალხს და ჩვენ მოველით ამისი 1% მაინც ვნახოთ ამის სანაცვლოდ და არა ტყუილი დეზინფორმაცია ქართული ხალხის წინააღმდეგ და არა კადრები, როდესაც ჩვენ გვაჩვენებენ თუ როგორ ასმენს საქართველოს მისი მოქალაქე. რომ ისურვებდა თვითონ ამერიკელი რომელიმე კონგრესმენი, რომ ენახა ასეთი სურათი, რომ ამერიკის მოქალაქეს, არ ვიცი, საქართველოს თუ ნებისმიერი ქვეყნის პარლამენტში საჯაროდ და ღია ეთერში დაესმინა საკუთარი ქვეყანა. ამიტომ ეს არის პრობლემა საერთო ჯამში აი ამ მთლიან გუშინდელ ჩვენი ჟურნალის შეუჩერეს საპარლამენტო აკრედიტაცია ექიმის მოძრაობასთან. იმიტომ რომ თქვენ ასეთი რეპრესიული რეგულაციები შემოგვიყვანეთ. სპეკულაციები გაჩნდა კონკრეტულ მუსიკასთან დაკავშირებით, სადაც საუბარი არის კინოთეატრებში უნდა იყოს შეზღუდვა კინოსთან დაკავშირებით. აი ეს დეტალი რომ ავხსნათ, უფრო კარგად საზოგადოებისთვის. ხო, მოგეთ ნახეთ ჩვენ ზოგადად მცდელობები რომ ან ასე ვთქვათ გამომდინარე იქიდან რომ ოპოზიციას უჭირს პირდაპირ პოზიციის დაფიქსირება ამ კანონთან დაკავშირებით ვინაიდან ერთის ხვდებიან რომ სახალხო კანონია ეს მათ შორის მათივე ამომრჩევლების ხარდაჭერილი კანონი არის და მეორე მხრივ აქვთ ვალდებულებები მათი უცხოელი მფარველების მიმართ ამიტომ ცდილობენ რაღაც ხრიკებით დაიწყონ დისკრედიტირება ან არ ვიცი მოფიქრება რაღაც თემების ამ კანონთან დაკავშირებით. რაც შეეხება კონკრეტულად ამ საკითხს, დიახ, გუშინაც იყო მათ შორის ჩემი ბრიფინგის დროსაც ამაზე ვსაუბრობდით, რაც შეეხება ნაწარმოებების გავრცელებას, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამთ, ეს ეხება მაუწყებლებს, ტელევიზიებს და ეს რეგულაციები ვრცელდება მაუწყებლებთან დაკავშირებით, კერძოდ რომ ეთერში არ გავიდეს ინტიმური სცენები, მხოლოდ ამ მხრივ ეხება მაუწყებლებს, რაც შეეხება სხვა
მხატვრულ, ასე ვთქვათ, ხელოვნების სხვა მიმართულებებს, მაგალითად კინოთეატრებში ფილმების გაშვებას, იქ შეზღუდვა იქნება ასაკობრივი, ანუ არასრულწლოვანების 18 წლამდე ასაკის პირების არ დაშვება ისეთ ფილმებზე, სადაც არის ასეთი ინტიმური სცენები. ეს რაიმე რეგულაცია ამ ინიციირებულ პროექტში არ ვრცელდება თეატრებზე, არ ვრცელდება მხატვრულ ლიტერატურაზე. აი, რას ემსახურება ქართული ოცნების რეპრესიები medიის წინააღმდეგ? რამდენიმე დღის წინ შეუჩერეს საპარლამენტო აკრედიტაცია ჩვენ ჟურნალისტს ნინო ბალანჩივაძეს, ნინო წილოსანის მოთხოვნით. რატომ გაქვს ასეთი მიდგომები ჟურნალისტების მიმართ? ფორმულა ჟურნალისტს საერთოდ 6 თვით შეუჩერეს. მასალა ისეშიც კი არ გასულა ის მასალა, რომლის საფუძველზეც ყოველდღიურ მე ხო გავიგე. არა, არ გასულა. საერთოდ არ გასულა, მაგრამ სასანქციების შემდეგ გავიდა. ეთერში გასული ამშველობა. მშვიდობა, იმიტომ რომ თავდაპირველ ბრძანებაში სწორედ ეს იყო მითითებული, რომ ეთერში გასული მასალის საფუძველზე და ყველა ვინც აქამდე დასანქცირებულა ბატონიშობა, ეთერში გასული მასალის საფუძველზე. რაც შეეხება აკრედიტაციის წესებს, აქ თავი პრინციპი არის შემდეგი, რომ ჯერ წესია საქმე და მერე საქმეა საქმე. თქვენ იცით ძალიან კარგად და უკვე რამდენი ხანია წელზე მეტია ხომ, რაც აკრედიტაციის სისტემა მოქმედებს, რამაც უზრუნველყო, რომ 300-ზე მეტი ჟურნალისტი დღეს ფლობს აკრედიტაციას და შეუძლია დაუფლოვებები ნებისმიერ მომენტში შემოვიდეს, გავიდეს, რამდენჯერაც უნდა შემოვიდეს, რამდენი ხანიც უნდა დაყრდნოს და გავიდეს 1 წამი. ჩვენი ბრძანების თანახმად არ უშვებდნენ 1 თვის განმავლობაში ონლაინ-მედიას. უყურეთ 400-მდე ჟურნალისტს აქვს აკრედიტაცია და განსხვავებით მანამდე არსებული წესისა, სადაც ყოველჯერზე გიწევდათ კომუნიკაცია პარლამენტის საზოგადოებრივი ურთიერთობების დეპარტამენტთან საშვების დაშვება და თხოვნა და ასე შემდეგ. დღეს 400-მდე ჟურნალისტს აქვს აკრედიტაცია და შეუძლია ნებისმიერ დროს შემოვიდეს, სადაც უნდა იქ იმოძრაოს და ასე ვთქვათ, იმ თავის ჟურნალისტის საქმიანობა განახორციელოს. ამის საპირწონე არის წესები, ვინაიდან საქართველოს პარლამენტი არ არის საჯარო სივრცე, არამედ არის ადმინისტრაციული დაწესებულება და ინსტიტუცია, რომელიც არ არის საჯარო სივრცე, აქ შესაბამისად შემოსვლა ჟურნალისტის საქმიანობა ხდება აკრედიტაციის შესაბამისად, აკრედიტაციის წესების საფუძველზე და ასე ვთქვათ, ცევის წესების საფუძველზე. რა თქმა უნდა, არანორმალური არის. რა თქმა უნდა, არანორმალური არის კითხვების დასმის გამო, რომ არ შემოუშვა და რა ვიცი, ყოველ მეორე დღეს გავარდა 1 საათი კითხვებს მისცემ და მე მგონი პრობლემა არ არის. რაც შეეხება წესებს, ყველა მიცი ძალიან კარგად და კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყველას, რომ ამ წესებს მიყვეთ და საბოლოო ჯამში ვნახეთ, რომ ამან გააჯანსახა ურთიერთობა რესპონდენტსა და ჟურნალისტს შორის. წესი არის მარტივი, აი ამ საკითხს რაც შეეხება. მე მივიღე აბა თქვენ ხომ მივიღეთ. ხო და რეპრესიული რეგულაციები. როგორ არის რეპრესიული? უყურეთ წესი არის მარტივი, რომ თუ კი გსურთ ინტერვიუს ჩაწერა რესპონდენტთან, არ არის საჭირო წინასწარი ნებართვა, ზოგ პარლამენტში ესეც არის წინასწარი ნებართვა არის საჭირო. მეორე არ არის შეზღუდული ადგილი, სადაც შეიძლება ჩაწეროთ, ზოგ პარლამენტში ესეც არის შეზღუდული, რომ ადგილი არის გამოყოფილი. შეგიძლიათ დაიწყოთ პირდაპირ ინტერვიუ და პროცესი, მათ შორის ჩაწერა. იმ შემთხვევაში თუ კი რესპონდენტს არ სურს ინტერვიუს ჩაწერა, უნდა შეწყდეს ინტერვიუ. ეს არის და ეს, ანუ სხვა ამის იქით არაფერი არ არის. და რაც შეეხება დარღვევებს, ყოველ დარღვევასთან დაკავშირებით აპარატი ეცნობა დეტალებს, მტკიცებულებებს, ფაქტებს და ამ ფაქტებზე და მტკიცებულებებზე დაყრდნობით იღებს გადაწყვეტილებას. ყველა ამ შემთხვევებთან დაკავშირებით იყო მტკიცებულებები, მათ შორის თქვენს მიერ ეთერში გაშვებული კადრებიც აჩვენებდა, მიუხედავად იმისა, რომ პარლამენტის წევრი მოუწოდებდა, რომ არ ადევნებოდა და შეეწყვეტა ინტერვიუ, ერთ-ერთი ჟურნალისტი დაედევნა მას და არ აწყვეტდა ინტერვიუს. აი, რა ვიცი, მარტივი წესია, არა, რა თქმა უნდა. ეს რეგულაციები ხომ თქვენ შემო არა, ეს თქვენ დაეთანხმეთ ამ რეგულაციებს. ჩვენ არ დავეთანხმეთ, ჩვენ თავიდან იმ მომენტში უყურეთ, თქვენ ხო უყურეთ, აი დასულ უყურეთ, მე მგონი კითხვების დასმის გამო შეიძლება ჟურნალისტი ან თქვენ დაეთანხმეთ. თქვენ თუ ეთანხმებით წესებს, რატო არ უღოთ შემდეგ წესებს?
იმით რომ თქვენ შემოიტანეთ განაცხადი აკრედიტაციაზე, თქვენ დაერთახმეთ იმ პირობებს, რომლითაც იღებდით აკრედიტაციას. და ეს არის დასრული ადამიანის ქცევა, როდესაც ეთახმებით პირობებს, რადგან შეგიძლიათ დაარღვიო ადამიანს წესის დარღვევის თავისუფლებაც აქვს. ადამიანს აქვს წესის დარღვევის თავისუფლება. თქვენ შეგიძლიათ სიჩქარე გადააჭარბოთ ავტობანზე, შეგიძლიათ ფეხი მიაჭიროთ მანქანას და სიჩქარე გადააჭარბოთ, მაგრამ ამოედოს უნდა პასუხისმგებლობაც აიღოთ, რომ ამაზე არსებობს რეაგირება. ამიტომ თქვენ როდესაც შემოიტანეთ განაცხადი აკრედიტაციაზე, თქვენ დაეთანხმეთ აკრედიტაციის პირობებს და თუ კი დაეთანხმეთ ამ აკრედიტაციის პირობებს, რატომ არ გვაქვს იმას, რასაც თქვენ თვითონ დაეთანხმეთ, ხო? ამიტომ ეს არის. ფათაშორის ეს პარლამენტი თქვენი საფუძვლება არ არის, ხო? აქ ჟურნალისტებს გვაქვს მოვალეობა, რომ ვიმუშაოთ ეს აკრედიტაციის წესი, რომელიც გვაქვს ჩვენ აკრედიტაცია. მოდი კიდევ ერთხელ მე მგონი, ანუ უყურეთ კიდევ ერთხელ ავხსნი, იმიტომ რომ ახლა არ დავიღებ სასახსებს. უყურეთ კიდევ ერთხელ ავხსნი, იმიტომ რომ თქვენ რა თქმა უნდა არაკეთილსინდისიათ საუბრობთ, რასაც ამობთ, იმიტომ რომ ან არ ერკვევთ. კიდევ ერთხელ გეტყვი. კი ბატონო, უყურეთ საქართველოს პარლამენტი, ისევე როგორც ნებისმიერი დაწესებულება, არ არის საჯარო სივრცე. არასაჯარო სივრცეში ჟურნალისტს არ შეუძლია თავისუფლად შესვლა და ჟურნალისტური საქმე. ამისთვის საჭირო არის, რომ იმ სივრცეში მიეცეს მას შესვლის და მუშაობის უფლება, რასაც ქვია აკრედიტაცია. აკრედიტაცია გაიცემა ყოველთვის პირობებით და თუ კი ეთანხმებით ამ პირობებს, შეგვიძლიათ განაცხადი შემოიტანთ. თუ არ ეთანხმებით, რატო შემოგაქვთ? ანუ აბა თქვენ მაშინ ესე იგი ატყუებთ მაშინ პარლამენტს ეგ უკვე ნიშნავს, რომ ტყუილი არის. ოფშორების კანონი